Aia am imers, დამატებით მოთხოვნებში, აი ინსტრუქციით დამატებით მოთხოვნებში, არ არის მითითებული მეტყველების უნარი. Მეტყველების უნარი. Mult ce uțlia, e bun să dau șat, să nu mai se rezolve. Ai metodele de sunare, dacă nu ai fost, ce-a de bine. Nu ai nimic. Ver, nu ai fost. Nu ai fost. Metodele de sunare, să nu se rezolve. Ești de la zahăr, logicuri, cu acamte, de მეორეს მე მგონი ჩვენ ტერიტორიული ორგანოს ფუნქციონირებს გარკვეული ფუნქციები მომაკელით მას აღარა აქვს საქმისწარმოების იმდენი ფუნქცია რაც მაგალითად მე მქონდა კონკრეტულად როგორც ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულს ეს არის უშუალო გამგებლის წარმომადგენელი მას იგი შეიძლება პრაქტიკული საქმეების გასახორციელებლად კომუნიკაციის მიზნით მოსახლეობასთან ურთიერთობის თვალსაზრისით იგი უნდა იყოს შემეზღვით უფრო მეტად პრაქტიკოსი და თანაც ის აბარებს უამრავ კანონს ისეც ავეს როგორცაც მაგისტრი და თუ საშუალო განათლების მქონე ადამიანმა ჩააბარა ამდენი კანონი მე მგონი ის თავის სოფლის მართვასაც შეძლებს და ჩემი აზრით უკეთესია თუ გამგებას ლიცენზ საშუალებას თავისი წარმომადგენელი შეარჩიოს იმ თვალსაზრისით როგორც თვითონ ჭირდება ამ კონკრეტულ შემთხვევაში აქედან გამომდინარე თუ კი ახლა უკლობრივად მიყვები და იმას კითხულობ წარმომადგენელი ხორმონჯი უნდა იყოს თუ რა უნდა იყოს მეტყვით რომ გამგებლის გადასაწყვეტია თავის წარმომადგენლად ვის აირჩიოს. ესე თქვენი გადასაწყვეტია რა გარკვეულში. ახლა თქვენასაც იძახით რომ თქვენ მიგაჩნიათ რომ უმაღლესი განათლების ერთი წუთით ქალბატონო ეკა თქვენს გასცემთ მაღაზი პასუხს. დამაცადეთ ლაპარაკი ვაცადოთ ერთმანეთს. კონკურს გავლილი ადამიანი რომელიც ამდენ კანონებს ცოდნა მოეთხოვება და ამდენი კანონი უნდა იცოდეს, რომელიც რომ ელემენტარულად შეიძლება აღარ მინდა ახლა მაგთემაზე გავაგრძელო, შეიძლება მეც არ ვიცოდები. პასუხი შეურაც უფრო არ მივაღე. ნაკრი დიპლომები არა. Ძალიან ბევრს ვიცნობ საშუალო განათლებას, თუ გვერდზე არ გაუჩნდებათ მაგალითად. ძალიან მე არ აქვს ნაკრი დიპლომი, ვის აქვს მე არ ვიცი და მე არ აქვს კიდე. Ერთი წუთი თქვენ გადახედავთ უმრავლესობაში სხვა რაიონების საკონკურსო პირობებს საკვალიფიკაციო მოთხოვნებს და ჩვენი უფრო გამკაცრებულია და ერთ-ერთ რაიონში მოდის მოვიდი ამ სიტყვაზე თვითონ საკრებულოში არის საშუალო განათლება მე აგრეთ სირაცეებს დიდი წინააღმდეგობა საშუალო განათლება წერია საკრებულო აპარატის ყველა თანამშრომელი Zare, seminarii au fost, dar au reușit, mai grav sunt plin numeroși. Zare, seminarii au fost, dar au reușit, mai grav sunt plin numeroși.